ჩვენ ახლა ვართ წონაყვავილაზე. ისტორიულად მნიშვნელოვანი ადგილი არის. აქ არის მეათე საუკუნის ნატაძრალი, აქვე არის მეთხუთმეტე საუკუნის ერთადერთი კოშკი შემორჩენილი ქუთაისში, რომელსაც სრულიად მიხედვით ტურისტებს ვაჩვენებთ ხოლმე. აქედან შეგვიძლია ჩვენ დავინახოთ ებრაელთა უბანი. ეს ადგილი არის მნიშვნელოვანი იმითაც, რომ სწორედ ამ ადგილიდან მოხდა ბაგრატის დაბომბვა, რომელსაც ტოტლებელმა, ალბათ თქვენ ციცით ეს ისტორია, თითქოს და თურქებისაგან განსათავისუფლებლად დაანგრია ბაგრატი და სწორედ ერთ-ერთი პუნქტი დაბომბვის იყო წონიყვავილა, მის მიერ არჩეული სამწუხაროდ.